კიდევ ერთხელ მოგესალმებით ეთერში ახალი 6-ე თორნიკე კვერენჩხილაძესთან ერთად. პრემიერ-მინისტრი და მინისტრთა კაბინეტის ახალი წევრები ფრაქციებს ხვდებიან მერაბიშვილმა უკვე უპასუხა ფრაქცია ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის და ძლიერი საქართველოს შეკითხვებს. პარლამენტში ჩემი კოლეგა ნოდარ ჩაჩუა მუშაობს და ის ახლა პირდაპირ ეთერში საუბრებს. ნოდარ, რა შეკითხვები დაუსვეს ყოფილ შინაგან საქმეთა მინისტრს და კიდევ ვის უნდა შეხვდეს ვანო მერაბიშვილი? დიახ, თორნიკე, შეიძლება ითქვას, რომ პრემიერ-მინისტრისა და მინისტრთა კაბინეტის შეხვედრები პარლამენტში უკვე დასრულებულია. ისინი სულ რამდენიმე წუთის წინ ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს შეხვდნენ. შეხვედრა დახურულ წასმიღმა დაახლოებით 1 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა და შესაბამისად ჩვენ არ გვქონდა ინფორმაცია და არ გვაქვს ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, თუ რა ტიპის შეკითხვები დაისვა, ასე ვთქვათ, ახალ მინისტრთა კაბინეტთან. რაც შეეხება მანამდე კი შეხვედრა გაიმართა ქრისტიან-დემოკრატებთან, ეს შეხვედრა კი ნამდვილად იყო, ასე ვთქვათ, და გამოირჩეოდა მრავალი კითხვით, რომელიც და მრავალი კითხვა დასვეს სწორედ ქრისტიან-დემოკრატიული ფრაქცია, ქრისტიან-დემოკრატების წარმომადგენლებმა. შეკითხვის შინაარსი შეეხებოდა თავად მთავრობის სამოქმედო პროგრამას და მის ძირითად პრიორიტეტებს, ასევე საუბარი შეეხო პოლიციის დეპოლიტიზაციასაც და ასევე საუბარი იყო ვანო მერაბიშვილის ურთიერთობაზე ქართულ მედიასთან. თავიდანვე მე სათაური კარგაჯღერს მეტისარგებელი ხალხს და ამ სათაურთან დაკავშირებით მინდა დაგისვათ კითხვა, ხო არ ნიშნავს ეს, რომ აქამდე თქვენი მთავრობა უფრო მეტად სხვა კატეგორიის სარგებელზე ფიქრობდა? ანუ მანამდე იყო, რომ მეტისარგებელი მთავრობას, ჩინოვნიკებს, ხელისუფლების წარმომადგენლებს და მეორე პლანზე და მეორე ადგილზე იყო თქვენთვის ხალხი და ეხა ხო არ გაგახსენათ ხალხი, როდესაც არჩევნები მოვიდა. რომ დაახლოებით 20 მილიარდი ლარი სწორედ იმ დარგების დაფინანსებას მოხმარდება, სოციალური საკითხების დაფინანსებას მოხმარდება, მაგრამ კლავაც საქართველოში ძალიან რჩება ისეთი პრობლემები, რომელიც ქართულ ოჯახებს აწუხებს და ასყან დაუგეგმავი პრობლემის მოგვარებისათვის ჩვენ გადავწყვიტეთ და სამართლიანობის პრინციპიდან გამომდინარე გადავწყვიტეთ თითოეულ ქართულ ოჯახს, თუ ამას დაამტკიცებ შესაბამისად პარლამენტი, გადავცეთ 4-წლიანი 1000-ლარიანი ვაუჩერი, რომლის გამოყენებას საქართველოს ოჯახებს შეეძლებათ ნებისმიერ წუთს, ნებისმიერ მომენტში, თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ გვაქვს ფორმატი შეზღუდული, რაში შეიძლება გამოიყენოს 1000-ლარიანი ვაუჩერი. მოდით პირდაპირ თქვა, რომ საუბარი არის იმაზე, რომ 4 წლის განმავლობაში თითოეულმა ოჯახმა უნდა მიიღოს ყოველთვიურად 20 ლარი. და უბრალოდ კითხვა ისმება, ჩვენ ეს ბიუჯეტი მართლა გვინდა მხოლოდ და მხოლოდ პიარ აქციებისთვის? იგებება თუ არა, რომ მოხდეს და იყოს რეალური დეპოლიტიზაცია შინაგან საქმეთა სამინისტროს? ბოლო წლებში აჩვენა, რომ ერთ-ერთი ყველაზე დიდი მიღწევა იქცება პოლიციის რეფორმა და მე ვამაყობ, რომ ამაში მონაწილეობდი და მე ვამაყობ, რომ პოლიციაში მუშაობის დროს მე ვნახე ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო ნაწილი ჩვენი საზოგადოების, მე ვნახე აღმოჩენ უამრავი ახალი ადამიანი, შევიძინე უამრავი მეგობარი. თავად მინისტრობის კანდიდატებმა გააკეთეს და ისაუბრეს იმ პრიორიტეტებზე და იმ დასატარებელ სამუშაოებზე, რომელსაც უკვე მინისტრის კაბინეტის და მინისტრის სავარძლის დაკავების შემდეგ განახორციელებენ. ჩემი ამოცანა იქნება მეტისარგებელი მოუტანო ყველა ადამიანს, რომელიც ჩართულია განათლების სფეროში. ესე იგი, უნდა იყვნენ აუცილებლად მასწავლებლები უფრო მეტად დაფასებულები. აუცილებლად უნდა მოხდეს ყველა სკოლის რეაბილიტაცია. აუცილებლად უნდა აიწიოს განათლების დონე. მაგ ამიტომ ჩემი მუდმივი 24 საათიანი მუშაობის გრაფიკი იქნება ის, რომ ყველას ბავშვს, მასწავლებელს, სტუდენტს, ყველას განურჩევლად ყველა ადამიანის მოუტანოს უფრო მეტისარგებელი. ახალი მთავრობის მთავარი ამოცანა არის, რომ ყველა ოჯახმა ნახოს სარგებელი იმ რეფორმების და იმ წინსვლის, რომელიც არის ჩვენ ქვეყანაში. ყველა პოზიტიური წარმატებული რეფორმა უნდა მივიყვანოთ თითო ოჯახს. ყველა ოჯახმა, ყველა ადამიანმა უნდა ნახოს სარგებელი იმ წინსვლის, რომელიც არის ჩვენ ქვეყანაში. ეს იქნება დაახლოებით 20-25 კაციანი ეფექტური მართვის მქონე ჯგუფი, რომელიც ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ თითოეულმა საქართველოს მოქალაქის ოჯახმა იგრძნოს იმ რეფორმების შედეგი, რომლითაც ნაწილი სარგებლობს და ძალიან დიდი ნაწილი ვერ სარგებლობს. დღეს შინაგან საქმეთა მინისტრს და უკვე მომავალ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატს ვანო მერაბიშვილს და ასევე მის გუნდს არ შეხვდა და ბოიკოტი გამოუცხადა. ეს იყო ფრაქცია ერთობა სამართლიანობისთვის. მათი პოზიცია დღეს სპეციალურ ბრიფინგზე დააფიქსირეს, როგორც ისინი აცხადებენ, არ უნდათ მონაწილეობა მიიღონ, ასე ვთქვათ, დანაშაულებრივი მთავრობის ლეგიტიმაციაში. ახალი მთავრობის შემადგენლობაში, რომელიც 8 წელია 15 ადამიანის ირგვლივ ტრიალებს, ახალი ამ რეჟიმისათვის არაფერია. ქართველი ხალხისათვის კი ნამდვილად მიუღებელია. მიუღებელია იმდენად, რამდენადაც, როგორც ჩანს, სააკაშვილმა გადაწყვიტა ღიად იაროს დიქტატურის გზით.
ყველა კანონის მოთხოვნის იგნორირებით ხდება დაჩქარებული წესები განხილვის მოგესენებით ხვალობა პარლამენტის პლენარულ ხმას უნდა გამოიგოს ახალი თავების შემადგენლობა დასამტკიცებლად და ახალი საპროგრამო ტექსტი რომელსაც ჩვენ პროგრამის თავობისას ნამდვილად ვერ ეწოდეთ თუმცა ეს არის კარგად დავიწყებული ძველის გადამღერება ჯერ 2008 წლის 5 იანვარს პრეზიდენტის საპრეზიდენტო არჩევნების წინ არსებული ესე იგი ცრუ დაპირებები კოდრები პრემიერ-მინისტრობის კანდიდატმა და რამდენიმე ახალმა მინისტრმა პარლამენტში უკვე დაასრულა საღამოს 7 საათისთვის კი გამართება შემაჯამებელი ბიუროს ხდომა რომელზეც უკვე დარეგისტრირდება ოფიციალურად და შეშეჯამდება დღევანდელი დღის შედეგები და უკვე ხვალისთვის ხვალ დილისთვის სესიაზე განსახილველად გავა მინისტრთა კაბინეტის წარმომადგენლობა რომელს მინისტრთა კაბინეტი და უკვე ხვალ გახდება ცნობილი გამოუცხადებს თუ არა პარლამენტი ნდობას ახალ მინისტრთა კაბინეტს და ახალ პრემიერ-მინისტრს მადლობა ნოდარ საკანონმდებლო ორგანოდან ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა. პრეზიდენტის ძალოვან სტრუქტურებში სანდო ადამიანები სურს, ასე აფასებენ პოლიტიკური პარტიები ახალ სამთავრობო შემადგენლობას. პოლიტიკოსების შეფასებით შეიძლება საქმეთა მინისტრის პოსტზე ბაჩო ახალაიას წარდგენით ქვეყანაში პოლიციური რეჟიმი ძლიერდება. დიმიტრი შაშკინის განათლების სამინისტროდან ჩამოცილებას კი მის მიმართ კრიტიკას და არაპოპულარობას უკავშირებენ. ახალ მინისტრთა კაბინეტს აფასებენ პოლიტოლოგების ექსპერტების ნაწილი აქცენტს ახალაიას ფიგურაზე აკეთებს. ეს არის აბსოლუტურად მოჩვენებითი და ფასადური, არაფერი არ შეიცვლება ქვეყანაში, ვიდრე მთლიანად ხელისუფლება არ შეიცვლება, არ აქვს მნიშვნელობა რომელი მინისტრი რომელ თანამდებობაზე იქნება, ამით კიდევ ერთხელ ხაზი გაესვა, როდესაც ნომერი პირველი პოლიციელი ხდება ქვეყნის პრემიერ-მინისტრი, ეს ქვეყანა ნამდვილად უკვე ასრულებს იმ პროცესს, რასაც ქვია ავტორიტარიზმის შექმნა ქვეყანაში, ავტორიტარული მართველობის და რეჟიმის დაკანონება კიდევ ერთხელ. ყველაზე მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, აქ არის ძალოვანი სტრუქტურების გააქტიურების მცდელობა და ის ხაზი, რომლის დეკლარირებაც მოახდინა ხელისუფლება. მომავალი არჩევნები იქნება ძალოვანი სტრუქტურების ქვეშ ჩატარებული არჩევნები. მონიტორინგი დაწყებულია მედია საშუალებებში, რაც ერთმნიშვნელოვნად ძალიან დადებითი მოვლენაა, რომ შესაძლოა ხელისუფლებამ ბოლომდე ვერ შეძლოს თავისი ჩანაფიქრის განხორციელება. რეალურად ამ გადაადგილებებით, ახლა შაშკინი და იმაში იქნება ციხეს უყარაულებს, სკოლას უყარაულებს თუ ჯარს უყარაულებს, ამიტომ მაინც არაფერი არ იცვლება, ის არის ასე ვთქვათ შემსრულებლები იმ დავალებებისა, რომელიც მოდის მისი პატრონების მხრიდან, მოდის ოკეანის გაღმით. ის რაც პოლიციას მოელის ახალი მინისტრის პირობებში, ეს უკვე მათი პრობლემაა. არა ვარ დარწმუნებული, რომ ეს იქნება ისე ისეთი მონოლითური გუნდი, როგორც მერაბიშვილის პირობებში. ერთი ფაქტია, რომ ახალაიას არავინ დაჭირდება შუამავლად სააკაშვილთან საურთიერთოდ. როგორ ჩანს, ნდობის ხარისხი ახალაიას მიმართ ისეთია, რომ უშვებს ისეთ სისტემებში, სადაც მას უნდა, რომ ეს სისტემა გახადოს უფრო მეტად დაქვემდებარებული სწორედ მისთვის, მის ვერტიკალზე დალაგებული იყოს სისტემა. როგორ ჩანს, მერაბიშვილის პირობებში სისტემა მერაბიშვილს ექვემდებარებოდა და არა პრეზიდენტს მაინც. შინაგან საქმეთა სამინისტროს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის უფროსმა დავით ახალაიამ თანამდებობიდან გათავისუფლების შესახებ განცხადება დაწერა. მის შესახებ ინფორმაციას საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრო ავრცელებს. როგორც განცხადებაში აღნიშნული დათა ახალაიას გადადგომა ბაჩო ახალაიას შინაგან საქმეთა მინისტრად წარდგენას უკავშირდება. ვანო მერაბიშვილმა სამთავრობო გეგმა ვაზისუბანში მცხოვრებ გოგლიძეების ოჯახს გაასნო. პრემიერ-მინისტრობის კანდიდატმა ოჯახის წევრებს ინფორმაცია 1000 ლარიან ვაუჩერთან დაკავშირებითაც მიაწოდა და სადაზღვეო სისტემაზე ისაუბრა. მისი თქმით, მომდევნო 4 წლის განმავლობაში სხვადასხვა სოციალური და ინფრასტრუქტურული პროექტები განხორციელდება და ამ პროექტებისთვის რამდენიმე მილიარდი ლარია გათვალისწინებული. პრემიერ-მინისტრი გოგლიძეების ოჯახს ჯანდაცვის მინისტრ ზურაბ ჭიაბერაშვილთან ერთად ეწვია. ჩვენ შილიშვილია ხო? გადასახების სახით და ჩვენ გადავწყვიტეთ რომ გავაკეთოთ ესეთი პროგრამა. ჩვენ ვთვლით რომ არის რაღაც საკითხები კონკრეტულად. ჩვენ გადავწყვიტეთ რომ გავაკეთოთ ესეთი პროგრამა. 1000 ლარიანი ვაუჩერი, ეს იქნება 4 წლიანი პროგრამა. ვაუჩერის პაკეტში თუ შევიტან ჩვენ დენის, გაზის და სხვა კომუნალური გადასახადებს, თუ შევიტან მედიკამენტების ღირებულებას, სოფლა თუ შევიტანთ სასუქების, ტრაქტორების და კომბაინების მოსახურებას, ეს მინდა რომ ახალი წლიდან დავარიკოთ და ყველა ოჯახში შევიდეს ეს.
ბიძინა ივანიშვილის ქონება, რომელიც აუქციონზეა გასული მსურველის არარსებობის შემთხვევაში, შესაძლოა სახელმწიფოს ნატურის სახით გადაეცეს. როგორც იურისტთა ასოციაციის იურისტმა ლიკა წიკლაურმა განაცხადა, იმ შემთხვევაში, თუ პირველ აუქციონზე ქართო ჯგუფის და პროგრეს ბანკის აქციების მყიდველი არ გამოვლინდა, შესაძლოა განმეორებითი აუქციონი დაინიშნოს ან გამოიცეს განკარგულება, რომლითაც ქონება სახელმწიფოს საკუთრებაში გადავა. განმეორებით აუქციონზე ქონების საწყისი ფასი ნული ლარით განისაზღვრება. თუ აუქციონზე ვერ მოხდება ქონების რეალიზაცია, ამ შემთხვევაში 15 დღის ვადაში ახსულების ეროვნულ ბიუროს შეუძლია გამოსცეს განკარგულება, რომლის საფუძველზეც ეს ქონება გადავა ნატურით სახელმწიფო საკუთრებაში, ან თუ ესეთი განკარგულება არ გამოიცა, ნულ ლარად, ანუ საწყისი ფასი იქნება ნული ლარი, ნულ ლარად გავა მეორე განმეორებით აუქციონზე. თუ კიდევ ვერ მოხდება ამ ქონების რეალიზაცია განმეორებით აუქციონზე, შემდგომ უკვე, ანუ ანალოგიურად 15 დღის ვადაში ან განკარგულება გამოიცემა და გადაეცემა სახელმწიფო საკუთრებაში, ან ქონება განთავისუფლდება ყადაღისგან. რამდენიმე წუთის წინ დასრულდა ქართო ჯგუფის გენერალური დირექტორის პრესკონფერენცია. ნოდა ჯავახიშვილმა ჟურნალისტებთან განაცხადა, რომ ბიძინა ივანიშვილი საქართველოში არანაირი ბიზნეს არ ფლობს. ეს დასტურდება ქართო ჯგუფის ახალი მფლობელების მიერ გამოგზავნილ ყიდვა გაყიდვის ხელშეკრულებებით. ამ ხელშეკრულებების თანახმად, ჯერ კიდევ 30 აპრილს 11-მა უცხოურმა კომპანიამ ქართო ჯგუფის აქციათა 91% შეიძინა. ამასთან არც ერთი მათგანი არ ფლობს აქციათა 10% და მეც, რაც ათავისუფლებს მათ, როგორც ბანკი ქართოს ბენეფიციარ მფლობელებს ვალდებულებისგან წინასწარ შეატყობინონ ეროვნულ ბანკს აქციათა შეძენ ის შესახებ. ჯავახიშვილის აზრით, ეს აბსოლუტურად უსაფუძლოს ხდის ეროვნული ბანკის განცხადებას გარიგებათა ბათილობის შესახებ. ნოდარ ჯავახიშვილის განცხადები დღემდე ვერ ჩამოაღწია ქართო ჯგუფის ხელმძღვანელობამდე ორჯერ გაგზავნილმა სადამფუძნებლო დოკუმენტაციამ, რაც მისი აზრით სერიოზულ ეჭვებს ვადებს. ბიძინა ივანიშვილი სწორედ დააჯარიმეს, კანონის შესაბამისად დააჯარიმეს თუ უკანონოდ დააჯარიმეს, ეს მეორე მხარეა. ვის აქციებს ყიდის, ვის წილს ყიდის აღსრულების ეროვნული ბიურო? აბსოლუტურად გაუგებარია, იმიტომ რომ ოფიციალურ ინფორმაციაში სულ სხვა არის და ისინი თვლიან, რომ ამის უკან შეიძლება სადღაც აიდგეს ბიძინა ივანიშვილი, თუმცა ჩვენი ინფორმაციით არც უკან არსად აღარ დგას, იმიტომ რომ ჯერ კიდევ 26 აპრილს ჩვენთან მიღებული ელექტრონული ინფორმაციით გასხვისებული არის ქართო ჯგუფის მფლობელი. ევროპარლამენტში კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენლების ვიზიტი დაიწყო. ევროპის ლიბერალური პარტიის მიწვევით სტრასბურგში დავით უსუპაშვილი, თინათინ ხიდაშელი და ალექსი პეტრიაშვილი იმყოფებიან. მას დღეს ევროპელ დეპუტატებთან ნიროკამ ნიკოლაისთან, ულრიკე ლუნოჩკესთან და შტეფან ფულესთან გამართეს შეხვედრები. კოალიციის წარმომადგენლებმა ევროპარლამენტის პოლიტიკურ ფრაქციათა წარმომადგენლებს გაასწნეს საქართველოში არსებული სიტუაცია, უკანასკნელი სამთავრობო ცვლილებები, სამომავლო საპარლამენტო არჩევნები და მომავალი პერსპექტივები. ჩვენ საუბრობთ იმ პრობლემებზე, რაც არის შექმნილი წინასაარჩევნოდ. ჩვენ ხვდებით აქ ძალიან სერიოზულ გაგებას იმისა, რომ პრობლემები უნდა მოგვარდეს, რათა ხალხს მიეცეს თავისუფალი არჩევანის საშუალება. ხვალ ევროპარლამენტის დღის წესრიგშია შეტანილი საქართველოს საკითხის მოსმენა ეგვიპტის და სირიის საკითხებთან ერთად. ასე როდესაც ევროპარლამენტი საქართველოს თემატიკას ანიჭებს ამ მნიშვნელობას, ეს მეტყველებს იმაზე, რომ ყურადღება ძალიან დიდია. მაესტრო ყველა ოჯახში ტელეკომპანიამ ამ სახელწოდების პიარ აქცია დაიწყო. აქციის ფარგლებში რეგიონების მოსახლეობისთვის სატელიტური თეფშების მონტაჟი იგეგმება. დღეს პირველი სატელიტური ანტენა სიმბოლურად სოფელ ჩარდახში სალბიშვილების ოჯახში დაამონტაჟდა. ანტენები 400-მდე არხსიჭეს და მათ თითქმის ყველა ქართული არხის დაჭერა შეუძლია. აქცია ერთვიანია და ის მთელ საქართველოს მოიცავს. მეტად ხელმისაწვდომია მაესტრო ყველა ოჯახისთვის და აქედან გამომდინარე გადაწყვეტ რეგიონებშიც იყოს ხელმისაწვდომი. ეს აქცია იქნება სავარაუდოდ ერთთვიანი, ზაფხულის პერიოდში გაგრძელდება და მოთხოვნის მიხედვით რამხელაც ქნება მოთხოვნა რეგიონებში მაცხოვრებლების მხრიდან იმ რაოდენობას დავაყენებ. პირველი ვარ მე, მერგოწილად ეს პატივი და დავაყენე პირველად ეს სატელიტით. მიზეზი ის არის, მინდა მრავალფეროვანი არხების ყოლება.
წყვილს და ცილის წამებას უწოდებს გიგი უგულავა ბორჯომისა და ბაკურიანის მიტროპოლიტის მეუფე სერაფიმეს განცხადებას, რომ თბილისის მერი საქართველოს პატრიარქთან შეხვედრისას ილია მეორეს ხმამაღლა ესაუბრება. მეუფე სერაფიმეს ეს კომენტარი სტუდია GNS-ის მიერ მომზადებულ გადაცემა კვირის რეპორტაჟში გავიდა, სადაც საუბარი იყო იმაზე, რომ გიგი უგულავა სოსოთოპურიძესთან ერთად სისტემატურად სტუმრობს საპატრიარქოს, სადაც მოლაპარაკებებს მართავთა ეკლესიის საქმეში ერევა. ჩვენ მეუფე სერაფიმეს დავუკავშირდით, თუმცა სასულიერო პირმა მეცხრე არხს კომენტარზე უარი უთხრა. საპატრიარქოში 5 ივლისს წმინდა სინოდის ხდომა გაიმართება. საპატრიარქოს ინფორმაციით ხდომაზე 1 ივლისს სტუდია GNS-ის მიერ მომზადებულ სიუჟეტზე იმშელებენ. სულ უგულავად ესენი არიან. ესენი ერევიან, სულ აუებნებიან ხან მას, დივანს, ხან იმას, ასეთი ნაკლები არიან. რომ აი ეს სოსოთოპურის რომელს ისინი ადამიანური მასზე დონეზე იუბნებიან, ყველაზე მთავარი გიგულავა ისმოდის, იმას აქვს მთელი გავლენა. ის პირადად პატრიარქზე მიდის. და ხმამაღლა საუბრობს ხოლმე. როგორ არა, მაშინ ხმამაღლა კი არა, ყვირო და გაცემ. ადაღლა წერაკი ბიჭი, მოწამენინა. გამახსენდა ერთი მართმადებლური ხატია, მეორედ მოსხვის ხატია. ძალიან ნიშანდობლივი და საინტერესო ხატია ერთხელ. აქეთ არის ჯოჯოხეთის გზა, ეგეთ არის სამოთხის გზა და ორივე მიმართულებით პირველ რიგში სასულიერო პირები არიან. ძალიან დასანანია და სამწუხარო, რომ სასულიერო პირი ასეთ ცილის წამებას და ტყუილის უფლებას აძლევს თავს, მეც ვერაფერს. სასტუმრო თბილისში მარიოთში ამერიკელი კონგრესმენებისა და ოპოზიციის წარმომადგენლების შეხვედრა გაიმართა. შეხვედრას მანანა ყობახიძე, დავით გამყრელიძე, ირაკლი ჩიქოვანი, გიორგი თარგამაძე და თედო ჯაფარიძე დაესწრნენ. თბილისში მარიოთში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში ჯონ ბასიც იმყოფებოდა. ამერიკელი კონგრესმენები საქართველოს გუშინ ეწვივნენ და მათი ვიზიტი ხმალდასწორდება. დელეგაცია 6 კაციანია და მას კონგრესმენი ბილ შუსტერი ხელმძღვანელობს. ვიზიტის ფარგლებში ამერიკელი კონგრესმენები პრეზიდენტს და თავდაცვის მინისტრის პირველ მოადგილეს ნოდარ ხარშილაძეს შეხვდებიან. ისინი ამერიკელი და ქართული ჯარისკაცები ერთობლივ წვნასაც დაესწრებიან. ოპოზიციის წარმომადგენლების განცხადებით საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით კონგრესმენებს მათ ამომწურავი ინფორმაცია მიაწოდეს. ჩვენ დეტალურად ვისაუბრეთ, თუ რა სიტუაცია არჩევნების წინ, ამდენად მნიშვნელოვანია ეს არჩევნები საქართველოსთვის, რომ შედგეს სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები და ამ არჩევნების შედეგად ჩვენ მივიღოთ მრავალპარტიული სისტემა საქართველოს პარლამენტში და იყოს დაბალანსებული პოლიტიკა ქვეყანაში. ჩვენ მას ვთხოვეთ, რომ ამერიკის საელჩოსთან და ამერიკულ სადამკვირვებლო ორგანიზაციებთან ერთად მეტი ყურადღება მიაქციონ იმ პრობლემებს, რომელიც ქართულ საარჩევნო სისტემას გააჩნია, და ამასთან ერთად ვისაუბრეთ იმაზე, რომ ამ ირაციონალიზმის შემოტევაში, რომელიც აშკარად სახეზე არის დაპირებების მთელ კასკადში, რომელიც რეალობას ძალიან მოწყვეტილია ყველა მხრიდან, რამენერად დაეხმარონ ქართულ საზოგადოებას, რომ არ დაიკარგოს საღი მარცვალი, რაციონალური მარცვალი. ჩვენ დავაფიქრეთ არის პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რომ არჩევნების ნორმალურად დემოკრატიულ პირობებში ჩატარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ საერთაშორისო ხარდაჭერა და მათი მკაფიო პოზიცია ამასთან დაკავშირებით. ქართულმა ოცნებამ გორში აქციისთვის მზადება დაიწყო. დღეს კოალიციის გორის ორგანიზაციის ხელმძღვანელმა თამას შიოშულმა აქციის ჩასატარებლად ტერიტორიის გამოყოფის განცხადებით მუნიციპალიტეტის საკრებულოს მიმართა. კოალიცია 15 ივლისისთვის მხარდამჭერების შეკრებას მუნიციპალიტეტის გამგეობის მიმდებარე ტერიტორიაზე გეგმავს. ჩვენ მიმართეთ ბატონ დავით ხმიედაშვილს მოთხოვნით, რომ დაგვითონ ტერიტორია, გამოგვიყვნენ, ეს არის ადმინისტრაციული შენობის წინ მდებარე ტერიტორია სტალინის 16-ში და დაველოდებით პასუხს. წესით კანონით არის გათვალისწინებული 5 დღით ადრე უნდა მიმართოთ, მაგრამ ჩვენ დღეს მოგხსენება 3 რიცხვია და დაახლოებით 12 დღე არის წინ და მე გონია, რომ ალბათ გამოგვიყვნენ ადგილს და შეფერხებები არ გექნება. ქართული ოცნების ახალგაზრდულმა მოძრაობამ გორის რაიონული სასამართლოს წინ აქცია გამართა. ახალგაზრდებმა კიდევ ერთხელ გააპროტესტეს კოალიცია ქართული ოცნების წევრების დაკავება და სასამართლოსა და პროკურორს მიკერძოებულობაზე ისაუბრეს. დღესვე სასამართლოზე დაბარებულმა ერთ-ერთმა მოწმემ პაატა ხუნდაძემ ჟურნალისტებთან განაცხადა, რომ პროკურორ ირაკლი შანიძე მისგან იმჩვენების მიცემას ითხოვდა, რომლის თანახმადაც თითქოს ჩხუბი ქართული ოცნების წევრებმა დაიწყეს. ქართული ოცნების სამი წევრი 2012 წლის 17 თებერვალს დააგავეს, მათი სასამართლო პროცესი დღემდე გრძელდება. აი ასე თქვიო სასამართლოზე რომ ისაო. ვითომ შემსრეხარ იმისიო, არა ესე გაიგე ხალხისგან აღშენაო, რომ ამ ბიჭამ ასმეს ეს ბიჭებიო რა. ხო თვითონ ეგრე მიწყე პროკურორმა იქ პროკურატურაში. ჩვენ გორის ქართული ოცნების ახალგაზრდული ფთა ტრადიციულად ჩვენი პატარა აქციით ვაპროტესტებთ ამ ფაქტს და მოვითხოვთ ამ ადამიანების
გათავისუფლებას, რადგან ეს ადამიანები არიან უკანონოდ დაპატიმრებულები და დავიტოვებთ იმის იმედს, რომ 2011-დან მოყოლებული გორის რაიონის სასამართლო თუნდაც ერთ გამომართლებელ განაჩენს მაინც გამოიტანს და ამ უდანაშაულო ბიჭებს გაათავისუფლებს სასამართლო დარბაზიდან. ბათუმში გარე ვაჭრობის წესები შეიცვალა მათთვის, ვისაც სუვენირების, ყვავილების და ხილბოსნეულის გაყიდვა სურთ კვადრატულ მეტრზე 5 ლარი უნდა გადაიხადონ. საერთოდ დაიკრძალა რძის, ხორცის, თევზისა და საკონდიტრო ნაწარმის ღია ცის ქვეშ გაყიდვა. წესები ბათუმის საკრებულომ შეიმუშავა. პირველი იმისიდან ბათუმის საკრებულო დადგენილების საფუძველზე ბათუმში გარე ვაჭრობის წესები განისაზღვრა. ქუჩაში ყვავილებისა და სუვენირების გაყიდვისთვის გარემოვაჭრის დაკავებულ 1 კვადრატულ მეტრზე თვეში 5 ლარის გადახდა მოუწევს. იგივე ტარიფი მოქმედებს ხილბოსნეულისა და ნაყინის შემთხვევაშიც. ბათუმის საკრებულოს წევრი ქრისტიან დემოკრატი ვაჟა ვერულიძე აცხადებს, რომ ტარიფების დაწესების მიზანი გარემოვაჭრეების დაჯარიმებისგან დაცვა იყო. შემიხედავ ხარისდაჭერის მიზეზი გახლავთ ის, რომ დასრულებული იყო ზედამხედველობის სამსახურის მიერ ამოდინების დაჯარიმება და დაწიუკება, რომელიც დიდი ხანია გრძელდება, თქვენ მოიხსენებათ დასრულებულ სამსახურს ჯარიმდება ეს ადამიანები. მიმაჩნია, რომ ამ ეტაპზე წარმოდგენილი ფასები ზომიერია. საერთო დაიკრძალა რძის, ხორცის, თევზის, საკონდიტრო ნაწარმისა და პურპროდუქტების ქუჩაში გაყიდვა. ის თუ რა პროდუქტით შეიძლება გარევაჭრობა, საკრებულოს თავმჯდომარის ბრძანებით რეგულირდება. აღნიშნული დადგენილება არ ეხება ბათუმის ბულვარს. მერიის ეკონომიკური პოლიტიკის სამსახურის ხელმძღვანელის მოადგილის ტიტე აროშიძის თქმით, ბათუმის ბულვარი ტურისტული ზონაა და საკრებულოს არ ექვემდებარება. ჩვენ განსაზღვრეთ ქალაქის ტერიტორია, ანუ ზღვისპირას განსაზღვრეთ გარევაჭრობას, თუ კი ესეთი არის ბულვარის ადმინისტრაცია, ხოლო სხვა დანარჩენ ტერიტორიაზე, ქალაქის ტერიტორიაზე განსაზღვრეს ქალაქ ბათუმის მერია. გარევაჭრობის მსურველმა ადამიანებმა ვაჭრობის ნებართვისთვის წერილობით უნდა მიმართონ ბათუმის მერიას. გარემოვაჭრეებს საკრებულოს ამ დადგენილებასთან დაკავშირებით არაერთგვაროვანი დამოკიდებულება აქვთ. ჩვენ ხომ არ მოდის რამე. სახლში რაღაცა გამონახოთ, ჩამოიტანოთ და გაყიდოთ, ძვირია ყველაფერი. მაღაზიებში ფასები მიდის ზევით. წამალი, ერთი წამალი მემიჯდება, შაქრიანი ქალი მყავს, თვეში რაღაცა 30-50 მანეთი. საიდან და ხომ საიდან მოიტანოთ? მომხრევარ იყოს გარევაჭრობაზე დაშვებული იყოს. გადასახადი იყოს 5 ლარი და დავჯდეს და გადავიხდი. ტარიფი ორმაგდება მათთვის, ვისაც სავაჭრო ფარდული აქვს. თუმცა ვაჟა ვერულიძე არ გამორიცხავს, რომ გარემოვაჭრეების პროტესტის შემთხვევაში ტარიფებმა შეიძლება დაიწიოს. გორგასლის პირველი ჩიხის მცხოვრებლები წყლის გუბეებს, ტალახს, უსიამოვნო სუნს და ანტისანიტარიას უჩივიან, როგორც ადგილობრივი მარინე ლომიძე ამბობს. 12 მაისის წყალდიდობის შემდეგ არაერთხელ მიმართეს მერიას და ადგილობრივ გამგეობას, თუმცა დაპირების მიუხედავად შესაბამისი რეაგირება არ ყოფილა. ფორმეტი მაისის მერე აი ესეთ დღეში ვართ. ერთადერთი ეს იყო, რომ ვითომ გაიწმინდა, აი ეს დღეში დაიყარა და იმის მერე არაფერი არ გაკეთებულა. გვეუბნებიან, რომ აი იქნება, გაკეთდება, მაგრამ ამ ფაქტის სახეზე არაფერი არ არის ჯერ გაკეთებული. გურჯაანში ერთ-ერთი ცენტრალური ქუჩის მცხოვრებნი ინფრასტრუქტურულ პრობლემებზე საუბრობენ. სააკასის ქუჩაზე დაზიანებულია გზა, მოუწესრიგებელია საკანალიზაციო სისტემა. მოსახლეობას არ აქვს წყალი, ზაფხულში კი ანტისანიტარიას ქვეწარმავლების სიმრავლეც ემატება. მოსახლეობამ ადგილობრივი ხელისუფლებას რამდენჯერმე მიმართა, თუმცა პრობლემები კვლავ მოუგვარებელია. გურჯაანში სააკაძის ქუჩის მცხოვრებლები ადგილობრივი ხელისუფლების მიმართ უკმაყოფილებას გამოთქვამენ. მოუწესრიგებელი საკანალიზაციო სისტემა, დაზიანებული გზა და ანტისანიტარია, ეს ის პრობლემებია, რომლის მოგვარებას მოსახლეობა ადგილობრივი ხელისუფლებისგან მრავალი წელია ითხოვს. და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ქალაქად ვითვლებით, არა, უნდა იყოს მოუწესრიგებელი ყველაფერი. არც განათება გვაქვს, არც გზა გვაქვს წესიერი, არაფერი. ამიტომ ყველაფერთან შეზღუდული ვართ. რამდენჯერმე მიმართეთ გამგეობა სამ კანალიზაციაზე? რამდენიმე მეტრაში გადის ამ სააკაძის ქუჩაზე კანალიზაციის ტრუბები, რომ შევაერთებდით ჩვენი ძალებით, ჩვენი თანხებით. არავითარი რეაგირება, არც თვითონ აკეთებენ, არც ჩვენ გვაძლევენ ამისნებას, რომ გავაკეთოთ. სააკაძის ქუჩის პრობლემებს ქვეწარმავლების მომრავლებაც ემატება. მიზეზი მიმდებარე ტერიტორიაზე წლების წინ გაუქმებული დაწესებულებების დანგრეული შენობებია. ქვეწარმავლებთან ბრძოლას მოსახლეობა საკუთარი ძალებით ცდილობს. 2-3 წელი არის, დიდი რაოდენობით არიან გამრავლებული გველები. უპატრონო შენობაა უკან, წინაც უპატრონო შენობებია, შემოდიან ეზოებში, შემოდიან სახლებში ქვეწარმავლები. ძალიან გვეშინია, ხანუმ მთელი დღე ჯოხი გვაქვს ადგილზე მიყუდებული, რომ არაფერმა არ გვიკბინოს და არაფერი არ დაგვიშავდეს. როგორც მეცხრე არხის ჟურნალისტ გურჯაანის მუნიციპალიტეტის გამგეობაში განუცხადეს, ქალაქის ერთ-ერთი ხალხმრავალი ქუჩის პრობლემებს უახლოეს დღეებში ადგილზე გაეცნობიან და მოგვარების გზებსაც დასახავენ.
ეს პრობლემა გამოწვეულია წყლის შეკეთებით, წყლის მილების შეკეთება მიმდინარეობს ამ ქუჩაზე, მაგითომ არის გადათხრილი, რასაც ხელი შეუშალა ამ შავის განხორციელების შეუშალა ამიტომ ხელი მოგესმა დღესაც მიმარი, გუშინაც მიმოიყვა და შეჩერებული ამიტომ ცდილობთ რომ მოვიფიქროთ ოპტიმალური გზა, თუ რა სახით შეიძლება, რა თანხებით შეიძლება ეს პრობლემა აღმოფხვრა და ნამდვილად ვიზრუნებთ რომ მაქსიმალურად მოკლე ვადებში რამდენად საშუალებას მოგვცემს ეს ფინანსები და იგივე პროექტი როგორ იქნება აღმოფხვრათ ეს პრობლემას. პრობლემების მოგვარებამდე კი ქუჩის მოსახლეობა შიშობს, რომ ზაფხულში ტემპერატურის მატებასთან ერთად ქვეწარმავლებისა და ანტისანიტარიის საფრთხე კიდევ უფრო გაიზრდება. ადიგენის სოფლები ძლიერმა წვიმამ და სეტყვამ დააზარალა. თუშეთში კი თოვლი მოვიდა. ადიგენის რაიონში თითქმის მთლიანად განადგურდა სკები, ნათესები და ხეხილი. სტიქიის შედეგად 250-მდე ოჯახი მოსავლის გარეშე დარჩა. განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობაა კახარეთში, ლელოვანსა და ყარათაუბანში. სარალ სპეციალური კომისია დაადგენს. გვიზიანა მიწის ძირითადი ნაკვეთები, ხეხილი, 25 წუთი მაინც მიმდინარეობდა სეტყვა, ბევრგან სახლები ახადა კრიშები, საღორეში, ბოსლებში, საქათველებში, საღორეებში წყალი დადგა. წყალი და ყველა სეტყვა შევარდა ბოსლებში და საღორეში შევარდა საქათველებში და დამიტმორა ყველაფერი და ყველაფერი გავგებიკა ნათესები და ხეხილი აღარაფერი აღარა. კრიგოლეთის მოსახლეობა სანაპიროზე არსებულ ანტისანიტარიაზე საუბრობს. თითქმის ყოველწლიურად ადგილობრივები სანაპიროს საკუთარი ხარჯებით ასუფთავებენ. ლანჩხუთის დასუფთავების სამსახურის უფროსის თენგიზ კიკილეიშვილის განცხადებით სახელმწიფოს მიერ გამოყოფილი თანხით სანაპიროს მხოლოდ კილომეტრნახევრიანი ეგრეთ წოდებული მუნიციპალური ტერიტორია სუფთავდება. ყოველი წვიმის შემდეგ როგორც ხედავთ, აი ნათელია უკვე რომ აი ესეთი ნაგავი ამოაქვს ზღვას და ამას აი რომ გაიხსნება ეს საკურორტო სეზონი ჩვენ თვითონ აი ჩვენი ძალებით წმინდა. ხო გითხარით, ამენდება შეგვიშალა ხელი შაბათკვირა ასე იყო დაგეგმილი და რა ვიდრე სული ამენდები იყო ამ შაბათკვირას გვაქვს დაგეგმილი დათვალიერება პლიაჟის ძლიანად. ეკოლოგიური სამართლის ცენტრი მერიის მაღალჩინოსნების დასჯას ითხოვს. ცენტრის წარმომადგენლებმა იპოდრომის ტერიტორიაზე სარეკრეაციო ზონის გაჩეხვასთან დაკავშირებით მასალები პროკურატურაში შეიტანეს. ორგანიზაციის თავმჯდომარის ნიკოლოს ჟავანიძის განცხადებით ხელისუფლებამ ინვესტ კაპიტალთან დადებული ხელშეკრულება დაარღვია და მაგისტრალის გაყვანა თვითნებურად გადაწყვიტა. თბილისის მერის ხელმძღვანელმა პირებმა ტექნიკური მოწყობისას ზედამხედველობის სამსახურის მესვეურებმა გააჩანა ეს იპოდრომის ტერიტორია, მოიჭრეს ასეულობით ძირხე და ეს არის სისხლის სამართლის კოდექსის დანაშაული ხებუჩნარის უკანონო გაჩეხვა, ეს 303 მუხლია, აგრეთვე იკვეთება სამსახურეობრივი გუგრილობა მერიის მაღალჩინოსნების მხრიდან, ეს არის 342 მუხლი და ყველა ამ ფაქტებზე ვითხოვთ რეაგირებას პროკურატურისგან და დასჯას მერიის მაღალჩინოსნების. ჭიათურის მოსახლეობა საბაგირო გზებით აქტიურად სარგებლობს. ქალაქს 20 საბაგირო გზა ემსახურება და მოსახლეობისთვის მგზავრობა 20 თეთრი ღირს. დაბალ ტარიფთან ადგილობრივები საბაგირო გზებს უპირატესობას სისწრაფისა და ეკოლოგიურობის გამო ანიჭებენ. ჩვენი რეპორტაჟი ჭიათურიდან. სწრაფი იაფი ეკოლოგიურად სუფთა. ასე ახასიათებენ მოკლედ ჭიათურელები საბაგირო გზებს, რომლებითაც ისინი ნახევარ საუკუნეზე მეტია სარგებლობენ. ასეთი ტრანსპორტის შექმნა განპირობებულია ძირითადად ქალაქის რელიეფით და მეორე ძირითადად ის არის რომ ამ ქალაქში მოღვაწეობდა კაცი რომელმაც საფუძველი ჩაუყარა ამ ტრანსპორტის განვითარებას გიორგი ბატონი გიორგი ფანცულაიას სახით. ჭიათურაში ორხაზიანი კაპიტალური ბაგირგზები 1954 წელს აშენდა და დღემდე შეუფერხებლად და უსაფრთხოდ მუშაობს. მომსახურე პერსონალის თქმით, მგზავრების უსაფრთხოება ამჟამადაც გარანტირებულია. ქალაქს 20-ზე მეტი საბაგირო გზა ემსახურება. თითოეულ ვაგონს ერთჯერზე 18-დან 25-მდე მგზავრის გადაყვანა შეუძლია. საბაგირო დილის 8 საათიდან საღამოს 8 საათამდე 50-მდე რეისი ასრულებს. ცირე შემოსავალი მაქვს და ყველა ჩემი ოჯახი ამ ტრანსპორტით სარგებლობთ. თეთრის მისაღები მიდოაერო და იეფია ის სანდროს მარშრუტ გამოკაცულია და სარგებლობთ თითქმის ყოველ დღეს. ჭიათურ მანგანუმის ბალანსზე არსებულ საბაგირო გზებზე მგზავრობა უფასოა. ის ძირითადად მაღაროებში დასაქმებულ მუშახელს ემსახურება. სხვა გზებზე მგზავრობა კი 20 თეთრი ღირს. ხარჯების ნაწილს თვეში 4000 ლარს ჭიათურის მუნიციპალიტეტი ფარავს.
კინომსახიობთა თეატრში დღეს ქალთა არასამთავრობო ორგანიზაციის მანდილის წარმომადგენლები იაპონიის ქალთა ორგანიზაციის წევრებს შეხვდნენ. ქალაქ კიოტოს არასამთავრობო ორგანიზაციის ქალბატონების მესიჯების წარმომადგენლებმა ქართველ კოლეგებს ის გამოცდილება გაუზიარეს, რომელიც მათ ფუკუსიმაში დატრიალებული ტრაგედიის შემდეგ შეიძინეს. მათი განმარტებით ფუკუსიმას ტრაგედიის შედეგები საკმაოდ მძიმეა და ამ შედეგების წინააღმდეგ ბრძოლაში მათი ორგანიზაცია მნიშვნელოვან როლს თამაშობს. ორგანიზაციის წარმომადგენლები საქართველოს ხვალდატოვებენ. Remind me the Japanese police. Რამდენიმე დღის წინ მე ვნახე, როგორ აპროტესტებდა ქართული ხალხი იმას, რაც არ მოსწონდა გამახსენდა იაპონელების 10000 კაციანი საპროტესტო მანიფესტაცია პარლამენტის წინ, სადაც მათ გამოხატეს პროტესტი ფუკუშიმას ატომური ელექტროსადგურის გახსნის წინააღმდეგ. ჩვენი მთავრობა არ აღიარებს, რომ იაპონიაში ტრაგედიის შემდეგ რადიაცია საკმაოდ დიდია. ჩვენ ვალდებულები ვართ მსოფლიოს უთხრათ იმაზე მეტი, ვიდრე ამას ჩვენი ხელისუფლება აკეთებს. მათ უნდათ ჩვენ გაგვიზიარონ ეს გამოცდილება, რომ ჩვენ დაცული ვიყოთ რა თქმა უნდა ყველაფრისგან, მაგრამ აი როგორ ერევიან და როგორ შეუძლიათ აი მოერიონ ამ ხელა ტრაგედიას. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განმოგზობს. ტერაქტების სერია ერაყში 30 ადამიანი დაიღუპა და 100-ზე მეტი დაიჭრა ქალაქ დივანიაში მომხდარი აფეთქების შედეგად. თვითმკვლელმა ტერორისტმა ხილბოსნეულის ბაზარში სატვირთო ავტომობილი ააფეთქა. მეორე ტერაქტი შიიტებით დასახლებულ ქალაქ ქარბელში მოხდა. აფეთქებას 4 ადამიანი ემსხვერპლა. სირიის ოპოზიციას შემდეგ კვირას მოსკოვს ეწვევა. ამის შესახებ სერგეი ლავროვმა ბრიფინგზე განაცხადა. რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის თქმით, სირიის დელეგაციას მოსკოვში ძალადობის შესაჩერებელ გზებზე იქნება საუბარი. ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები ამჟამად ქაიროში არაბულ ლიგასთან შეხვედრებს მართავენ. ლავროვი ჟენევის მოლაპარაკებას დადებითად აფასებს და მიაჩნია, რომ იგი კარგი შანსია სირიაში ძალადობის შესაჩერებლად. მსოფლიო ლიდერები სირიაში გარდამავალი მთავრობის შექმნაზე შეთანხმდნენ, რომელიც ოპოზიციისა და სამთავრობო ძალებით უნდა დაკომპლექტდეს. სირიის ოპოზიციის ჯგუფთან შეხვედრას გამოვიყენებთ იმისთვის, რომ გავაგრძელოთ მუშაობა ძალადობის შესაჩერებლად და დიალოგის დასაწყებად ხელისუფლებასა და ოპოზიციის ყველა ძალას შორის. როგორც ამას კოფი ანანის გეგმა ითვალისწინებს და რომელსაც გაეროს უშიშროების საბჭო და ზოგადად საერთაშორისო საზოგადოება უჭერს მხარს. უკრაინის შინაგან საქმეთა ყოფილი მინისტრის პატიმრობა ევროსასამართლომ უკანონოდცნომ. სტრასბურგის ადამიანის უფლებების დაცვის სასამართლომ იური ლუცენკოს დაკავებას პოლიტიკური უწოდა და მისი საჩივარი დააკმაყოფილა. ევროსასამართლომ უკრაინის ხელისუფლებას ექსტრემისტის სასარგებლოდ 15000 ევროს გადახდა დააკისრა. სახელმწიფო ქონების დატაცების ბრალდებით იური ლუცენკო 2010 წელს დააპატიმრეს და 4 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. წყალდიდობა იაპონიაში ქვეყნის დასავლეთ ნაწილში გადაუღებელმა წვიმამ მდინარეების ადიდება გამოიწვია. იოტას პრეფექტურაში დატბორილია საცხოვრებელი სახლები და გზები. ათობით ათასი ადამიანი იზოლებული გახდა, სახლები დაეტოვებინა. რამდენიმე ადგილას მეწყედი ჩამოწვა, შეწყვეტილია ელექტრომომარაგება, სტიქიას მსხვერპლიც მოყვა. ამ დრომდე დაკარგულად ითვლება ერთი ადამიანი, რომელიც სავარაუდოდ დინებამ წაიღო. დაშავებულთა და დაღუპულთა შესახებ სხვა ინფორმაცია არ ვრცელდება. გამომწვევად ჩაცმულმა ქალბატონმა ავსტრალიაში ბენზინ გასამართ სადგურთან მდებარე მაღაზია გაძარცვა. შემთხვევა სამეთვალყურეო კამერამ დააფიქსირა და ნიჩ შეერაღებული ქალბატონი მაღაზიაში მომღიმარე სახით შევიდა და მოულოდნელად მაღაზიის თანამშრომელს დაესხა თავს. ქალბატონმა მაღაზიიდან $360 გაიტაცა და ავტომობილი შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. პოლიციის განცხადებით მძარცველი სავარაუდოდ 20 წლისაა. დღეს მე ამით გემშთობებით ახალი ცხრაზე ნათია ლაზაშვილთან ერთად დაბრუნდება. მომავალ შეხვედრამდე.